ჩვენს კამპუსში არის ახალი გოგონა და ამბობენ, რომ მას შეუძლია ჩვენი მომავლის წინასწარმეტყველება. კამილ, შენ დაშორდები მილანას და გეყოლება ახალი შეყვარებული. რა? ახალი შეყვარებული? ალბათ რაღაც შეცდომაა. შენ ალბათ სხვაში აგერიე. ქარმა დაუბეროს, ჭექაქუხილი დაიწყოს. მინდა ვიცოდე ჯადოსნური სფეროს ბედი. სულელური წინასწარმეტყველება, სულელური გოგოსგან, სულელური სფეროთი და შენც სულელი ხარ. მენდი, ამჯერად გაპატიებ. დიდი მადლობა. მაგრამ თუ გავიგებ, რომ ისევ შეცვალე შენი ტესტის ქულები, მომიწევს გაგათავისუფლო კამპუსის ადმინისტრატორის პოზიციიდან. მიუხედავად იმისა, რომ შენ ჩემი მარჯვენა ხელი ხარ. გასაგებია, მისტერ მაქს. ნუ გამიცრუებ იმედებს, თორემ შემცვლელის პოვნა არ გამიჭირდება. ერთი და იგივეს თქმა ათასჯერ არაა საჭირო, ყრუ არ ვარ. მე ყველაფერი გითხარი, ასევე მოაშორე ის სულელური კაქტუსი, ძალიან მაღიზიანებს. და მე შენ მაღიზიანებ, სულელი, ყველაფერი გითხარი. გაჩუმდით ლოზარებო, გაგიჟდით? ახლა რაღა დავაშავეთ? რანაირად დადიხართ, კპილოებივით აზანზარებთ აქაურობას. კარგი, მენდი, ჩვენ ჩუმად ვიქნებით. ეს ჩვენი მოსასვენებელი ზონაა, სადაც შესვენებაზე ვზივართ, გოგოებო. მომწონს ეს ადგილი. ის უცნაურია, მე მეშინია მისი. არ ინერვიულო, სტეფ, წავიდეთ. არ მესმის. ვინ ჯანდაბაა ეს? ჩემი ტელეფონი მკვდარია. ვინმეს გააქვთ აიფონის დამტენი? დენს, ცოტა ხნით შეეშვი ტელეფონს და ის ასე მალე აღარ დაგიჯდება. მეგობარო, მე მაქვს ფაუერბანკი, შეგიძლია აიღო. და კი შესანიშნავი ბიჭია. ზოგიერთისგან განსხვავებით. ადექი, მინდა ჩემს ბენსისთან დავჯდე. ოჰ, იტენება. გამარჯობა, ჩემო კნუტო. გამარჯობა, ჩემო კნუტო. ისინი ისევ უხახუნებენ ერთმანეთს ცხვირს. ჰო, გამარჯობა, ჩემო კნუტო. გამარჯობა, ჩემო ბენსიკ. გამარჯობა, ოლივკა. რა ხდება? გინდა დაიჭირო ჩემი ბიტა? აიღე შენი ბიტა შენ თვითონ. კარგი, თუ ასე გინდა. რა ჯანდაბაა, ბენს ყავს შეყვარებული და მე არ მყავს? ჰეი, დამიბრუნე ჩემი ფაუერბანკი ახლავე. ერთი ნაჭერი მე, ერთი ნაჭერი შენ. აქ მაგარია. ვფიქრობ დავრჩები და ვისწავლი ამ კამპუსში. გოგონა, შენ ვინ ხარ? არაკამპუსელები არ დაიშვებიან კამპუსში. დატოვე კამპუსი. მენდი, ის ჩვენი ახალი გოგოა. ის ჩვენთან ერთად ისწავლის. რატომ არ შემატყობინეს, რომ ახალი გოგო გვყავს კამპუსში? ლუზერებო, გაჩუმდით! ჩვენ არ ვიცით რატომ არ გაქვთ ინფორმაცია ამაზე. ახალო გოგო, ეს ჩვენი კამპუსის ადმინისტრატორია. მე ვიცნობ მას. ის ძალიან ბოროტია. რა? როგორ შეგიძლია მიცნობდე? პირველად გხედავ. მე შემიძლია დავინახო მომავალი და ვიწინასწარმეტყველო ნებისმიერი ადამიანის ბედი. ვაუ, მართლა? მართლა. რა აუცილებელია ცირკი ახალო გოგო, მე არ მჯერა შენი. არ გჯერა? მაშინ უყურე. ამინა, გინდა შენი მომავალი ვიწინასწარმეტყველო? ვაუ, რა თქმა უნდა! რა ჯანდაბაა! ქარმა დაუბეროს, ჭექაქუხილი დაიწყოს. მინდა ვიცოდე ჯადოსნური სფეროს ბედი. რა დაინახე მანდ შენ სფეროში? ამინა, შენთან ყველაფერი კარგადაა. სკოლას უმაღლესი ქულებით დაამთავრებ და შენი სილამაზის სალონიც გექნება. ო, ამაზე ვოცნებობ. ჩემი ოცნება ახდება. სილამაზის სალონი. რა სულელური ოცნებაა. შეგიძლიათ მეც მიწინასწარმეტყველოთ? მეყოლება თუ არა შეყვარებული? კი, შემიძლია გიწინასწარმეტყველო. არასოდეს გეყოლება შეყვარებული. მენდი, შენ მკითხავი ხარ თუ რამე მსგავსი? მიდი, ჰკითხე ჯადოსნურ სფეროს. ქარმა დაუბეროს, ჭექაქუხილი დაიწყოს. მინდა ვიცოდე ჯადოსნურის ფეროს ბედი. ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ ის ცოტა ჭუჭყიანი იქნება. ჭუჭყიანი? ოუ, მაგრამ მე არ მინდა ვინმე ჭუჭყიანი. ახალო გოგო, ახლა ჩემი ჯერია. ვეღარ გიწინასწარმეტყველებ, ენერგია აღარ მაქვს. არ მაინტერესებს შენი ენერგია, იწინასწარმეტყველე. სწრაფად, თორემ ჩემს შავ სიაში შეხვალ. მენდი, არ გესმის? მას ენერგია ეწურება. კარგი, მე ვიწინასწარმეტყველებ შენს მომავალსაც. ქარმა დაუბეროს, ჭექაქუხილი დაიწყოს. მინდა ვიცოდე ჯადოსნურის ფეროს ბედი. რატომ უყურებ შენს ჯადოსნურ ფეროს? მიდი, მითხარი, რა მელოდება. მალე ადმინისტრატორი აღარ იქნები. კამპუსიდან გაგაძევებენ. სულელი ხარ? კამპუსიდან ვერ გამაძევებენ. მე ვარ საუკეთესო ადმინისტრატორი. სხვა არავინაა. გაჩუმდი დილან. ეს სულელური წინასწარმეტყველებაა. დებილი გოგოსგან დებილური წინასწარმეტყველება. და შენც სულელი ხარ. და ახდეს, ახდეს! გოგოებო, ჩემი წასვლის დროა. ისინი ამბობენ, რომ ჩვენს კამპუსში არის ახალი გოგონა და მას შეუძლია ჩვენი მომავლის წინასწარმეტყველება. მომავლის წინასწარმეტყველება საერთოდ არავის შეუძლია. მართლა არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ ზებუნებრივი ძალები. ჰეი, ახალო გოგო. მე მქვია ლუნა. ლუნა, ისეთი უცნაური სახელია. ჩემი წასვლის დროა. მართალია, რომ მომავლის წინასწარმეტყველება შეგიძლია? დიახ, კამილ, მართალია. მან იცის ჩემი სახელი, ღმერთო. ეს არ არის სიურპრიზი, ყველა მიცის შენი სახელი, კამილ. აბა, მე რა მქვია, ლუნა? შენი სახელი ფაზლია და კოცნა არ იცი. ეს არ არის სიმართლე. მე კოცნა ვიცი. ფაზლ არ იდარდო. ლუნა, აბა ჩემზე რაღაც იტყვი? შენ ხარ ნაისი, მისტერ მაქსის ძმისშვილი. მალე კიბეებიდან ჩამოვარდები და მკლავს მოიტეხავ. სხვებს ხომ კარგი რაღაცეები უწინასწარმეტყველე. ნუ დარდობ ნაის, მადლობელი იყავი, რომ მხოლოდ ხელია და არა ფეხი. კამილ, შენ დაშორდები მილანას და გეყოლება ახალი შეყვარებული. რა? ახალი შეყვარებული? ალბათ რაღაც შეცდომაა. შენ სხვაში აგერიე. არა, მართალია. ეს მალე მოხდება. მე რა დამემართება, ახალო გოგო? არ ვიცი, ენერგია მეწურება, უნდა წავიდე. სისულელეა. ო, როგორ მინდა სწრაფად გავიზარდო, ბევრი ფული ვიშოვო და ვიყიდო ჩემი ლამბორჯინი. დილან, ითამაშე ლატარია ჩემსავით და შენც მოიგებ მილიარდს. აი, მერე კი იყიდი ლამბორჯინს. მილიარდი დოლარი რომ მქონდეს, სასახლეს ვიყიდი და პრინცესასავით ვიცხოვრებდი. და მე ვიყიდი მილიარდ საღეჭ რეზინას. სულელური ოცნებაა. სულელი შენ თვითონ ხარ. არა, შენ ხარ სულელი. ფრეშ, შენ რა ოცნება გაქვს? მილიარდი დოლარი რომ მქონდეს, უამრავ წიგნს ვიყიდიდი და დილიდან საღამომდე წავეკითხავდი. სულელური ოცნებაა. ო, მართლა რა სულელური ოცნებაა. ბიჭებო, ნახეთ, ახალი გოგო. ამბობენ, რომ ის ჯადოქარია. ჯადოქარი კი არა, მკითხავია. ეს სხვა რამეა? არა, იგივეა. სინამდვილეში ეს არ ნიშნავს იგივეს. ჯადოქრები ბოროტები არიან და შეუძლიათ დაწევლა, ხოლო მკითხავებს შეუძლიათ დაინახონ მომავალი. ეი, ახალო გოგო, გავიგე რომ შენ მკითხავი ხარ. ხო. ო, მაშინ მიდი, იწინასწარმეტყველე ჩემი მომავალი. უფასოდ არ ვწინასწარმეტყველებ, $5 მომეცი. გუფი, მომეცი $5. მე არ მაქვს. გპირდები, მალე დაგიბრუნებ. კარგი, აიღე. აი, არ არის საჭირო ხურდის დაბრუნება. ქარმა დაუბეროს, ჭექაქუხილი დაიწყოს. მინდა ვიცოდე ჯადოქრულის ფეროს ბედი. შენი სახელია დილანი. მალე გამდიდრდები და იყიდი ლამბორჯინს. ვაუ, გაიგონეთ ეს? მალე ნამდვილი ლამბორჯინი მეყოლება. დილან, გაიწიე, ახლა მე მიწინასწარმეტყველე რა. ჭექაქუხილი დაიწყოს. მინდა ვიცოდე ჯადოქრულის ფეროს ბედი. ბუშტო, გოგო შეგიყვარდება და წყვილი გახდებით. ღმერთო ჩემო, ყურებს არ ვუჯერებ, მალე შეყვარებული მეყოლება. ახლა ჩემი ჯერია. ლუნა, იწინასწარმეტყველე ჩემი მომავალი. პონკა, შენ მალე გეყოლება ახალი საუკეთესო მეგობარი. საუკეთესო მეგობარი? ის შენს შეყვარებულს წაგართმევს. რაში მჭირდება ასეთი საუკეთესო მეგობარი? არ მომეწონა შენი წინასწარმეტყველება. დამიბრუნე ფული. ფულს არ ვაბრუნებ. სულ ელური წინასწარმეტყველებაა. ფრეშ, კითხავმა ყველაფერი მითხრა შენზე. თუ ჩვენს გუნდს ახალი გოგო შემოუერთდება და გავიგებ, რომ მას ეფლირტავე, სათვალეს დაგიმტვრებ, გაიგე? მე შენი შეყვარებული არ ვარ. არ მაინტერესებს. ლუნა, იწინასწარმეტყველე ჩემზეც, მოვიგებ თუ არა მილიარდ დოლარს. არა გუფი, ლატარია თაღლითობაა, შენ ვერ გაიმარჯვებ. სისულელეა. ღმერთო ჩემო, ლატარიის ბილეთებს აღარ ვიყიდი, ჩემი ოცნება დაიმსხვრა. ლუნა, შეგიძლია იწინასწარმეტყველო ჩემთვისაც? გპირდები, მოგვიანებით გადაგიხდი. ჰა, ნერდს სურს უფასოდ იცოდეს თავისი ბედი. ვთქვი, მოგვიანებით გადავიხდი მეთქი. კარგი ნერდო, ასე იყოს. მე ვიწინასწარმეტყველებ. შენი სახელია ფრეში. მოგწონს წიგნები და გამოირჩევი კარგი სწავლით, მაგრამ წარუმატებლობა გელის. ვახ, ვიღაც განწირულია წარუმატებლობისთვის. რაში გამოიხატება წარუმატებლობა? როცა დაამთავრებ კოლეჯს, იმუშაობ ისეთ სამსახურში, რომელიც შეგძულდება. ცოლი მიგატოვებს და შენ მარტო დარჩები შენს ძაღლთან ერთად. ო! მაგრამ მე არ მყავს ძაღლი, მე კატა მყავს. შენი კატა მოკვდება, მას სკოლის ავტობუსი დაეჯახება და შენ გეყოლება ძაღლი. ახლა ვიტირე. ძმაო, ნუ ნერვიულობ, არც ჩემთან მიდის საქმეები კარგად. მე ვერ მოვიგებ მილიარდ დოლარს. ბუშტო, ადექი, გეყოს ამდენი წოლა. არა დედა, არ მინდა სხვა სკოლაში წასვლა მე მომწონს კამპუსი. მე აქ ვრჩები. კარგი, ნახვამდის. ჰეი გოგოებო, ნახეთ, ახალი გოგო გვყავს კამპუსში. ჰეი, შენ ახალი გოგო ხარ? დიახ, მე აქ ახალი ვარ. მე მქვია ლუნა. ლუნა? მთვარესავით? დიახ, სავსე მთვარის დროს დავიბადე, ამიტომ მქვია ლუნა. რა არის? ეს ჩემი ჯადოსნურის ფეროა. ეს მეხმარება მომავლის დანახვაში. მომავლის? მკითხავი ხარ? ნებისმიერი ადამიანის ბედის წინასწარმეტყველება შემიძლია. თუ ეს მართალია, მაშინ დაამტკიცე. იწინასწარმეტყველე ჩემი მომავალი. არაფერს დაგიმტკიცებ და აღარასოდეს შეეხო ჩემს ჯადოსნურ ფეროს. რა ჯანდაბაა? დაბრუნდი და იწინასწარმეტყველე ჩემი ბედი. სწრაფად! ის წავიდა. დაწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ? ლუნა იტყუება თუ ნამდვილად მკითხავია? გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ ჩვენს ახალ სერიას და ყველას ნახვამდის! წავიდეთ გოგოებო.